Municipalitetis gamgebeli gasulitis samushao dghis phargleshi municipalitetis temebshi soplis mkhardacheris programit mimdinare samushaoebisa da dasrulebuli infrastrukturuli obyektebis datvalierebas kvlav agrzelebs. Adgilobrivi tvitmartvelobis sva tsarmomadgenlebtan ertad Robinson Gvanetadze 4 dekembers tsutsxvatisa da orpiris temebshi imqopeboda. Soplis mkhardacheris programit tsels tsutsxvatshi gareganatebis moqoba da shida sasoplo gzebis sheketeba moxta. Დროისთვის აღნიშნული პროგრამით გათვალისწინებული ყველა პროექტის განხორციელება დასრულებულია, რომელზეც სულ 24,307 ლარი დაიხარჯა. Robinson Gvanetadze ამ დღეს ცუცხვათის საბავშვო ბაღშიც მივიდა და იქ არსებულ პრობლემებს ადგილზე გაეცნო. ბაღის შენობის სახურავი დაზიანებულია და შეკეთება საჭიროებს. ასევე უნდა მოხდეს მიმდებარე ტერიტორიის შეღობვაც. საბავშვო ბაღში მოსაწესრიგებელია შიდა განათება და წყალმომარაგების საკითხიც. Municipalitetis gamgebeli tsutsxvatis tsminda Georgis sakhelobis eklesiashi imqopeboda, sadats man samsakhuris uprosebtan ertad tadzris territoriaze samreklo samshenablo samushaoebi daatvaliera. Ras soplis programit gatvalisinebuli iqo qvelaperi კიდევ სადაგზა შევხედავთ ჩვენ რაც გაკეთებული და გამზადებული არის, რასაც მოველით კიდევ და რაც დასახული არის გეგმები, ამასაც აუცილებლად გავაკეთებთ ჩვენი მუნიციპალიტეტის გამგეობის მხარდაჭერით, სოფლის აქტივის მხარდაჭერით და რაც თავარია გამგებლის ამხელა დიდი ენერგიის პატრონი კაცის თან დასწრებით. 80,000 ლარამდე დაიხარჯა ორპირის თემზე სოფლის მხარდაჭერის პროგრამით ინფრასტრუქტურული პროექტების განსახორციელებლად. თანხები ძირითადად სოფლებში სასმელი წყლის მაგისტრალის მოწყობასა და შიდა სასოფლო გზების რეაბილიტაციას მოხმარდა. ასევე მოხდა ხიდების შეკეთება და სანაგვეურნებისა და ძელსკამების შეძენა. Robinson Gvanetadze ამ დღეს ორპირის მოსახლეობასაც შეხვდა და მათი პრობლემებით დაინტერესდა. იგი მათ კომპეტენციისა და შესაძლებლობის ფარგლებში არსებული პრობლემების მოგვარებას დახპირდა. ხელისუფლების მიდგომა სოფლის მხარდაჭერის პროგრამის თვალსაზრისით არის ძალიან გონივრული და ჩემი აზრით ძალიან პერსპექტიული. იმიტომ რომ ეს არის პროგრამა, რომელიც კონკრეტულად პასუხობს ამა თუ იმ კუთხის მოთხოვნას. იმიტომ რომ საკითხების პრიორიტეტებს აყენებენ თვითონ სოფლის მაცხოვრებლები. და ყოფილა შემთხვევა, ახლა ერთი-ორი შემთხვევა ესეთი, რომ პრიორიტეტების დაყენების დროს, აი პროცესის დროს აუცილებლობა გამხდარა შეცვლის. იმიტომ გამომდინარე, რომ შეიცვალა სიტუაცია და ფაქტიურად ყველაზე ხელშესახები ხდება, ყველაზე ნათელი ხდება აი ესეთი გასვლების შემდეგ, რამდენად ეფექტურად ხორციელდება სოფლის მხარდაჭერის პროგრამა და დღეს დარწმუნებული ვარ, რომ ამ ორ თემში ჩვენ სადაც ვიყავით, ის თანხა მიზნობრივად იქნა გახარჯული და ეფექტიანობაც მაქსიმალურად იქნა დაცული. შევაკეთეთ ხიდის მოაჯირები სოფელ ორბიში, 4 ხიდი შევაკეთეთ, ფაბრიკის უბანს დაუმატეთ, გავზარდეთ წყლის ნებეტი, შევაკეთეთ ონკანები მთავარ მაგისტრალის, სოფელო ხომინაში გავაკეთეთ წყლის მაგისტრალი, ამრიგად გავზარდეთ წყლის ნებეტის სამი სათავე გავაკეთეთ, ექვს სოფელში მოხრეშეთ გზის დაზიანებული უბნები. Municipalitetis gamgebeli soplis mkhardacheris programit ganxortsielebuli infrastrukturuli obyektebis monitoring sva temebshi momavali kviridan ganaakhlebs.